მნიშვნელოვანია, რომ შედგა დიალოგი ხელისუფლებასა და ხალხს შორის, ასე აფასებენ ქართველი ექსპერტები პრეზიდენტის გუშინდელ სატელევიზიო ეთერს. მათი თქმით, დაისვა მწვავე და აქტუალური კითხვები, რომლებიც მოსახლეობის ინტერესების ფართო დიაპაზონს გამოხატავდა. ბუნებრივია, ყველა შეკითხვას პასუხი ვერ გაეცა, მაგრამ პრეზიდენტი შეეცადა ამომწურავი ინფორმაცია მიეწოდებინა მოსახლეობისთვის. ქვეყნის პირველმა პირმა კიდევ ერთხელ მკაფიოდ და ნათლად წარმოაჩინა, თუ რა ამოცანები და გამოწვევები დგას დღეს სახელმწიფოს წინაშე და თუ რა ტიპის სახელმწიფოს ვაშენებ. ექსპერტების განცხადებით, მსგავსი ფორმატით საზოგადოებასთან ურთიერთობა საინტერესოა. როგორც მოსალოდნელი იყო, ესე იგი, შეკითხვებისა და კომენტარების დიდი ნაწილი დაეთმო სოციალურ სფეროს და ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი იყო ამ შემთხვევაში, რომ პრეზიდენტი ყოველში ეცადა, რომ ამომწურავი ინფორმაცია მიეწოდებინა. რასაკვირველია, შეკითხვები მწვავე იყო, ზოგზე ამომწურავი პასუხი გაიცა, ზოგზე შეიძლება ნაკლებად ამომწურავი პასუხი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ძალიან ფართო დიაპაზონი იყო და ელემენტარულად დროის ფაქტორია. ხო და ნუ მე ყველა შეკითხვას და ყველა პასუხს არც ერთი რესპონდენტი მსოფლიოში არც იძლევა და ვერც იძლევა.